როგორ ფიქრობ, სასაუბრო ინგლისურს გრამატიკის ცოდნის გარეშე ვისწავლით? რა ჩამჭრელი შეკითხვა მომიმზადე. შენი აზრით ისწავლი? ჩემი აზრით no chance. კაი, მოდი ახლა ავხსნათ რეალურად რა ხდება, ხო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჩვენი მომხმარებელი იგივე შეკითხვით მოგმართავს, უბრალოდ იგივე სურვილით მოგმართავს, რომ უნდა ისწავლოს მხოლოდ სასაუბრო ინგლისური გრამატიკის გარეშე. რეალურად ესეთი რაღაც არსებობს? არ არსებობს. არ არსებობს, უბრალოდ არასწორად ფორმულირებული შეკითხვა არის, ხო, ადამიანის, უბრალოდ ადამიანის ბუნება არის ზოგადად, რომ შორტკატებს ვეძებთ და რაღაც გამარტივებულად გვინდა ისწავლოთ და მივიღოთ რაღაც ყველაფერი. განსაკუთრებით ისეთ შემთხვევაში, თუ აკადემიური მიზნებისთვის არ გჭირდება ინგლისური, ეხლა თუ რაღაცა უფრო ისეთ სერიოზული აკადემიური მიზნები გაქვს, მაგ დროს სხვა სიტუაცია არის, ხო? რას ნიშნავს, როდესაც ადამიანი ითხოვს ამას? ეს ნიშნავს იმას, რომ არ უნდა ამ ადამიანს უბრალოდ ძალიან დიდი დროის დახარჯვა რუტინულ გრამატიკულ სავარჯიშოებზე, რასაც ალბათ სკოლაში თქვენია შეხება ან ინგლისურთან, ან ნებისმიერ სხვა ენასთან, ну რაღაცა სულ ესე გვასწავლიდნენ, ხო? მეც ასე ვსწავლობდი ანალოგიურად. ყველა ასე ვსწავლობდით პრინციპში. სინამდვილეში ადამიანს, როგორც უკვე ვთქვით, არ უნდა ძალიან დიდი დროის ინვესტირების გაკეთება ამაში, მაგრამ გრამატიკა რა არის ზოგადად? გრამატიკა არის რაღაცა ჩონჩხი ენის, რაზეც არის დაშენებული, ხო, ენა და შეუძლებელია წინადადება გამართო, თუნდაც იქნება ეს ზეპირი თუ წერითი, გრამატიკის ელემენტარული გრამატიკის ცოდნის გარეშე. ეხლა აქ საუბარი არ არის რაღაცა რთულქვეწყობილ ან რთულთანწყობილ წინადადებებზე და ასე შემდეგ, მაგრამ შემასმენელი და ქვემდებარე ხო უნდა იცოდე, ხო უნდა შეუთანხმო პირში, რიცხვში, დრო ხო უნდა იცოდე ელემენტარული, აი მაგალითი რომ მოვიყვანოთ, ახლა თუ ვერ შეათანხმე, შემასმენელი და ქვემდებარე გამოდის, რომ მაგალითი შეგიძლია მოიყვანო აი მაგალითად. ქართულად რო იყოს, აი მე ქართულად ხო? მე წავიდა. ან რაღაც მომავალში რომ მინდა თქვა და ეს წარსულში რომ გამოწ. ამას გულისხმობ, რომ რაღაცა პირში, რიცხვში ხო უნდა ემთხვეოდეს, ბრუნვა უნდა იცოდე, უღლება უნდა იცოდე, ესეთი რაღაცაები, მაგრამ ამის სწავლა შეიძლება ძალიან მარტივად მოხდეს და არა ისე, რაც ყველას გვეზარება, აი თუნდაც იგივე ის მეთოდი, რასაც ჩვენ ვიყენებთ, ხო, ქალანის მეთოდი, რაღაცა გრამატიკულ წესს გიხსნის მასწავლებელი და შემდეგ ეს ავტომატურად დაუყოვნებლივ გადაგაქვს უკვე სასაუბრო პრაქტიკაში, გადაგაქვს კონტექსტში და ძალიან მარტივად სწავლობ ამ ყველაფერს. ამიტომ ესე რომ შევაჯამო და მარტივად რომ უპასუხო შენ შეკითხვას, არ არსებობს არც ინგლისური, არც ფრანგული და არც არანაირი ენა არც ქართული გრამატიკის გარეშე. უბრალოდ გრამატიკის შესწავლის სხვადასხვა მეთოდები